ნამცხვრის სახლი ახალციხე გთავაზობთ, სადღესაც სწავლოთ ორტებისა და ნამცხვრების ფართო არჩევანს. Ვეწვიეთ ქალაქი ახალციხე კოსტავა 61 ან დაგვირეკეთ. Რა უნდა იყოს საღდგომო სუფრაზე? სამხრეთის კარიბჭე მოქალაქეები გამოკითხა. საღდგომო სუფრაზე აუცილებლად უნდა იყოს პასკა, როგორც გითხრა ქალბატონმა, შეღებილი გვერდი, ხალეულობა, უფრო შეიძლება მსუბუქი ისინი სუფრა, ვიდრე დაუშვათ გადატვირთული ბოჭი და ხაშლამა და ისინი მეარავთ აუცილებლად. თევზეულობა, ხალეულობა. პასკა პირველ რიგში, შეღებილი წითელი კვერცხი და აუცილებელი რაც არის. Მუშაობა როგორი აღდგომა უნდა ქონდეს? აღდგომას უნდა იყოს წითელი კვერცხი, პასკას რო ეძახით განაცვალეს აღდგომოთ, ხორბალში ჩადებული კვერცხი და დანარჩენი ისეთი რიტუალების სუფრა, როგორც არის გაიმწყობა ტოლმა, ხაშლამა და დანარჩენი ჩვენ წინაპრებს მოუგონოთ მეტი წარსული საფლავი და თითო ჩიკა შევდოს შესანდოვარი. პირველ რიგში წითელი კვერცხი აუცილებლად, რა ვიცი. Ага, вам задებს ტოლმას. კიდე რა ვიცი. ყველაფერს რაც საჭიროა რა. თითქმის დაახლოებით საახალწლოს უფრო როგორც ისნევა უბრალოდ. ენაცვლება წითელი კვერცხი და პასკა. აუცილებელია წითელი კვერცხი უნდა იყოს, აუცილებელია პასკა უნდა იყოს. ხორცი არა, ხორცი კი უნდა იყოს, მაგრამ მე ვერ ვიყიდი ხორცს. აი ვიყიდი იმერცალ ქათამს გაყინულს და ყველი ვიყიდი აგერ ახლა ხუთლარ ნახევარი მიეცი და 1-2 ხაჭაპური გამოვაცხო და ამითი დავკურდებით ჩემი შვილები და ჩემი ოჯახი. კვერცხი, კულიჩი, ბრინჯის ფლავი ქიშვიშით და თევზი აუცილებლად.